თბილისის საქალაქო სასამართლომ კოალიცია ძლიერი საქართველოს და ისვედის სარჩელებით ცესკოს დადგენილების ნაწილობრივ გაუქმებასთან დაკავშირებით არ დააკმაყოფილა. მოსარჩელე მხარე ცესკოს იმ დადგენილების გაუქმებას ითხოვდა, რომლის თანახმადაც არჩევნების დღეს კენჭისყრის შენობაში ყოფნის უფლების მქონე პირებისთვის რიგი შეზღუდვები დაწესდა. მათ შორის დამკვირვებლები კენჭისყრის შენობაში ამომრჩევლებისთვის პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტის გამორთმევას ვეღარ შეძლებენ. მოსარჩელეები ამ ჩანაწერს უკანონოს უწოდებენ. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ გადაწყვეტილებას გავასაჩიროთ სააპელაციო სასამართლოში, თუმცა უნდა გვესმოდეს ყველას, რომ ქართულ სასამართლოში შეუძლებელია სამართლის პოვნა, როდესაც ეს არ სურს ხელისუფალს. დღეს არის ამის დასტური. თქვენ ყველამ ნახეთ სასამართლო დარბაზში, რომ მოყვანილი იქნა არაერთი არგუმენტი, მოყვანილი იქნა კანონის პირდაპირი ჩანაწერი, რომ დადგენილება ეწინააღმდეგებოდა კანონის ჩანაწერს. თუმცა ასევე მოისმინეთ მოსამართლის გადაწყვეტილება, რომელმაც ეს არ გაითვალისწინა. ჩვენთვის სრულიად წართმეული არის უფლება, რომ აღმოვაჩინოთ ეგრეთ წოდებული კარუსელები, ასევე ვნახოთ მრავალჯერადიან სხვის მაგივრად ხმის მიცემის შემთხვევებს ხომ არ აქვს ადგილი, ასევე ჩვენ ვეღარ დავაიდენტიფიცირებთ ამომრჩეველი ყალბი დოკუმენტით ხომ არ აძლევს ხმას და რაც ყველაზე მთავარია, დარღვევების დოკუმენტირება იქნება სრულიად შეუძლებელი და შესაბამისად აღნიშნული მტკიცებულებათა ნაწილში სრულიად არათანასწორ მდგომარეობაში ჩააყენებს სადამკვირვებლო ორგანიზაციებს ცენტრალურ ადმინისტრაციასთან მიმართებით. საქართველოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას დამკვირვებლების უფლებები არ დაურღვევია და აღნიშნულს ვერც განახორციელებდა, რაც ნათლად ჩანდა ვფიქრობთ, როგორც საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხდომისას, ასევე იმ არგუმენტებითაც, რომელიც მხარეების მიერ გაჟღერებული იქნა პროცესის განხილვის დროს, მხარეების მიერ ვერ იქნა დასახელებული თუნდაც ერთი ნორმა, რომელსაც მიუთითებდნენ და რომელიც დაასაბუთებდა მათი სარჩელის საფუძვლიანობას. ჩვენი მთავარი არგუმენტი იყო ის, რომ სადავო დადგენილება მიღებული იქნა საარჩევნო კანონმდებლობის საფუძველზე, დამკვირვებლებს კვლავინდებურად როგორც ჰქონდათ, ასევე კვლავინდებურად ექნებათ შესაბამისად კენჭისყრის პროცედურებზე დაკვირვების შესაძლებლობა, აღნიშნული შესაძლებლობა საქართველოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას არ შეუზღუდავს და ვერ შეზღუდავდა.